გაციებული ბავშვი ცხელ წყალს სვამს, თან კოვზით ურევს, რადგან ჰგონია, რომ შიგნით შაქარია. ცხელი ხაჭაპურის ნაცვლად ხმელი პურის ნატეხს ჭამს, თბილი ჯემპრის ნაცვლად კი ეს ძველი და გახუნებული მაისური აცვია, რომელიც ბევრად უარესად გამოიყურება, ვიდრე ნაგავსაყრელზე გადაყრილი სამოსი. ეს საბაა 3 წლის და დიახ, სწორედ ასეთია ბავშვის ყოველდღიური ცხოვრება. ბიჭუნა ოცნებობს, რომ სათამაშო მანქანა ჰქონდეს. საბას კიდევ ერთი დიდი ოცნება ბურთია, რომელიც მას არასდროს ჰქონია. დააკვირდით ბავშვის თვალებს, რამხელა სევდაა მათში. არადა ის ხომ ჯერ სულ რაღაც 3 წლის არის. საბა მამის გარეშე იზრდება და ამას მისი თვალებიც ამბობენ. უმამოდ გაზრდილი ბავშვები კი ზოგჯერ ოცნებასაც კი ვერ ბედავენ. მალე ახალი წელი მოვა. საბავშვო ბაღებში უკვე დაიწყეს მზადება ახალი წლის ზეიმისთვის. საბა კი გამონაკლისი იქნება ბავშვებიდან, რომელსაც ლამაზი სამოსი ვერ ეცმევა. კეთილო ადამიანებო, მოდით ამჯერადაც გავერთიანდეთ და საბრალო ბიჭუნას უთქმელი ოცნებები ავასრულოთ.